ვუყურებთ, მაგრამ ვერ ვხედავთ. ვამჩნევთ, მაგრამ ვერ იდებით. ვპირდებით, მაგრამ გვავიწყდება. დროა შევიცვალოთ მენტალობა. დროა გავიგოთ მათზე მეტი და ვუთხრათ, ჩვენ აქ ვართ. ფართომასშტაბიანი სოციალური რადიო პროექტი იმედზე. ნინო მეუნარგიასთან ერთად. ჩვენ აქ ვართ. მოგესალმებით, ეთერშია გადაცემა ჩვენ აქ ვართ, მე ნინო ვარ, მეუნარგია. კაზრეთში შეზღუდული შესაძლებლობების მქონე ბავშვების დღის ცენტრი გაიხსნა. პროექტის თემზე დამფუძნებელი მომსახურების განვითარება შეზღუდული შესაძლებლობების მქონე ბავშვებისთვის ფარგლებში, რომელსაც ასოციაცია ანიკა და ორგანიზაცია გადავარჩინოთ ბავშვები საქართველო ახორციელებს. დღეს ჩემი გადაცემის სტუმრები არიან ასოციაცია ანიკას დამფუძნებელი და დირექტორი-ირინა ინასარიძე, ორგანიზაცია გადავარჩინოთ ბავშვები საქართველო ინკლუზიური და ადრეული განათლების ექსპერტი, პროექტის მენეჯერი ლაღიძე. ქალბატონებო, მოგესალმები, დიდი მადლობა სტუდიაში მოსვლისთვის. ღია ეთერის ტელეფონები ჩართულია 292-11-88 შეგიძლიათ დაგვირეკოთ ნებისმიერ თქვენს შეკითხვაზე, ჩვენ მზად ვართ პასუხი გაგცეთ. ქალბატონო ირინა, ვიცი რომ ძალიან დაძაბულ გრაფიკში ხართ. კიდევ დიდი მადლობა იმისთვის, რომ მოგბრძანდით და საეთერო დრო გამონახეთ, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანი თემაა და ჩვენ მსმენელს მნიშვნელოვანი ინფორმაცია უნდა მივაწოდოთ. ჯერ სანამ კაზრეთზე ვისაუბრებთ, მე ზოგადად მინდა ჩვენი დიალოგი დავიწყოთ დღის ცენტრების მნიშვნელობაზე. რამდენად მნიშვნელოვანია შეზღუდული შესაძლებლობების მქონე ბავშვებისთვის დღის ცენტრების არსებობა და იქ ყოფნა, გატარებული საათები. მოგესალმებით, მივესალმები მაყურებელს, მსმენელს, უბრალოდ მადლობას გიხდით, რომ დაინტერესდით ჩვენი ორგანიზაციის საქმიანობით. ზოგადად ასოციაცია ანიკა უკვე 20 წელია სოციალურ სფეროში მუშაობს და დაფუძნებულია შეზღუდული შესაძლებლობების მქონე ბავშვების მშობლების და თავად შეზღუდული შესაძლებლობების მქონე ადამიანების მიერ თანამოაზრეების მიერ. მინდა ვთქვა, რომ დღესდღეობით საქართველოში ძალიან მწირი სერვისია შეზღუდული შესაძლებლობების მქონე ბავშვებისთვის და ზოგადად ადამიანებისთვის. კიდევ უფრო მწირია 18 წლის ზევით ასაკის მქონე შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირებისთვის. დღის ცენტრი არის, მე ვიტყოდი, ჯერჯერობით ერთადერთი ისეთი სერვისი, რომელიც ეხმარება შეზღუდული შესაძლებლობების მქონე ბავშვს გახდეს საზოგადოების წევრი და დაეწიოს და მოახერხოს განათლების ზოგად სისტემაში ჩართვა და ასევე დაეხმაროს ოჯახს, რომ იმ პერიოდში, როცა შეზღუდული შესაძლებლობების მქონე ბავშვი დღის ცენტრშია, შეძლოს თუნდაც დასაქმდეს, თუნდაც თავისი ოჯახურ საქმეებს გაუძღვეს. დღის ცენტრი უზრუნველყოფს დილიდან ტრანსპორტირებას შეზღუდული შესაძლებლობების მქონე ბავშვის ოჯახიდან ცენტრში. ბავშვი, რომელიც ჩართულია საგანმანათლებლო პროცესებში, ხშირ შემთხვევაში მშობელს მიყავს სკოლაში და სკოლის შემდეგ მოდის ჩვენთან. არის შემთხვევები, როდესაც ჩვენი სპეციალისტები ეხმარებიან სკოლაში, გადასვლაშიც და სკოლიდან დაბრუნებაშიც. და ძალიან მნიშვნელოვანი ღონისძიებების შემდეგ საღამოს ისევ ჩვენივე ტრანსპორტი აბრუნებს სახლში ბავშვს. ეს მინდა გითხრათ, რომ ძალიან მნიშვნელოვანია. და კიდევ უფრო საინტერესო გახდა ჩვენი დღის ცენტრი მას შემდეგ, რაც ფედერაცია გადავარჩინოთ ბავშვების მხარდაჭერით ძალიან მნიშვნელოვანი ცვლილებები განხორციელდა ბავშვების დღის ცენტრში. მე ვიტყოდი, რომ თუ საქართველოში რომელიმე სპეციალისტი არის საუკეთესო ხელმისაწვდომი და საჭირო შეზღუდული შესაძლებლობების მქონე ბავშვისთვის, ჩვენი დღის ცენტრის სახსაზრდელები ყველა სპეციალისტის მომსახურებას იღებს. და სპეციალისტები, რომლებიც მუდმივად არ იმყოფებიან ჩვენ ცენტრში როგორც შტატში, საჭიროების შემთხვევაში, რა თქმა უნდა, ინდივიდუალური შეფასების შედეგად მოყვავს კონსულტანტებად და გარკვეულ სამუშაოს ასრულებენ უკვე იმ კონკრეტულ ბავშვთან, ვისაც ამის საჭიროება აქვს და ეს ძალიან მნიშვნელოვანია. როდესაც ჩვენ ვსაუბრობთ დღის ცენტრებზე, რასაკვირველია, დღის ცენტრები არ მოიაზრება მარტო დედაქალაქში. მნიშვნელოვანია რეგიონში დღის ცენტრების არსებობა და სწორედ გადაცემა მე ამით დავიწყე, რომ დაბა კაზრეთში შეზღუდული შესაძლებლობების მქონე ბავშვთა დღის ცენტრი გაიხსნა. ქალბატონო ანა, თქვენს ორგანიზაციას ძალიან დიდი როლი მიუძღვის ამაზე, გადავარჩინოთ ბავშვები საქართველოს, თქვენ პროექტის მენეჯერი ხართ ამ ორგანიზაციის ინკლუზიური ადრეული განათლების ექსპერტი და სწორედ მინდა ახლა თქვენ ისაუბროთ
კაზრეთის დღის ცენტრზე თქვენს აქტივობაზე რასაკვირველი. ეს ყველაფერი მოხდა ასოციაცია ანიკასთან ერთად, მსმენელს მინდა შევახსენებთ. უღრმეს მადლობა მოწვევისთვის. ორიოდე სიტყვით გეტყვით თავად პროექტის შესახებ, რომელიც არის თემზე დაფუძნებული მომსახურება შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ბავშვებისთვის. ამ პროექტის განხორციელებისთვის ჩვენი პარტნიორი, არჩეული პარტნიორი არის ანიკა, რომელსაც მრავალწლიანი გამოცდილება აქვს დღის ცენტრის მართვის, ამიტომ არჩევანი გაკეთდა ანიკაზე და ჩვენი მთავარი ამოცანა იყო გვენახა, სადამდე და როგორ შეიძლება განვითარდეს დღის ცენტრი ლოგიკურად, რა მომსახურება შეიძლება მივაწოდოთ ბავშვებს ისეთი, რომელიც ხელს შეუწყობს მათ ინტეგრაციას. ანუ თუ ჩვენ საუბრობთ იმაზე, რომ სახელმწიფო დაფინანსება არის აუცილებელი, მაგრამ არასაკმარისი იმისთვის, რომ არსებული მომსახურება და სხვადასხვა ტიპის სერვისი იყოს საკმარისი, ჩვენ ვცადეთ გვენახა, თუ დამატებითი დაფინანსებით რა ტიპის სერვისები შეიძლება შევქმნათ და სადამდე მივიდეთ. კარგით, რა ტიპის სერვისები შეიძლება შევქმნათ? ჩვენ მომსახურებას დავამატეთ ისეთი სერვისები, როგორც არის პერსონალური ასისტენტის მომსახურება, როგორიც არის მობილობა და ორიენტაციის მომსახურება ბავშვებისთვის, ვისაც მხედველობის პრობლემა აქვთ. ეს არის ოკუპაციური თერაპევტი, რომელიც გეგმავს ბავშვის ყოველდღიურ ყოფას და საქმიანობას. ეს არის მეტყველების თერაპევტი და მინდა გითხრათ, რომ თუ დღის ცენტრებს მსგავსი მომსახურება აქვთ, ისინი ძალიან ჩივიან დაბალ კვალიფიკაციას ადამიანების და დამხმარე პერსონალის. უნებრივია, იმიტომ რომ შეზღუდულია თანხა, შეზღუდულია ხელმისაწვდომობა მაღალ კვალიფიციური სპეციალისტების. ამ შემთხვევაში ჩვენ უზრუნველყავით რა ფინანსური მხარდაჭერა და შერჩევა მაღალ კვალიფიციური სპეციალისტების, მივედით დასკვნამდე, რომ რაც არ უნდა განვავიჩოთაროთ ჩვენ დღის ცენტრის მომსახურებები, რაც არ უნდა მაღალ ხარისხზე ავიყვანოთ, აღმოჩნდება, რომ დამატებითი და გვერდზე მყოფი ალტერნატივების გარეშე ეს არის არასაკმარისი პირობა ბავშვის სოციალური ინკლუზიისთვის. აქედან დაიბადა კაზრეთში ასეთი ტიპის დღის ცენტრის გაკეთება. კაზრეთში დღის ცენტრი არა მარტო თავისთავად არის ძალიან საინტერესო მოვლენა, რომ რეგიონშია დღის ცენტრი, ესეთი დღის ცენტრები არსებობს რეგიონში. კაზრეთის უნიკალობა არის იმაში, რომ ის სკოლასთან ერთად გაკეთდა, რომ ის მან დაიწყო სკოლის ბაზაზე ფუნქციონირება. ანუ რა ხდება? ის ბავშვები, რომლებიც მოდიან დღის ცენტრში, არიან სასწავლო პროცესში ჩართულები, ეს არის ერთ სივრცეში, არ იკარგება დრო მათ ტრანსპორტირებაზე, არ დგას საკითხი, რომ მე ბავშვს სკოლა ვერ წავიყვან, იმიტომ რომ არ მაქვს ამის შესაძლებლობა. ბავშვები არიან დღის ცენტრში, დადიან სკოლაში და დღის მეორე ნახევარში იღებენ მომსახურებას დღის ცენტრში. მეტიც, ის ბავშვები, ვინც არასოდეს ყოფილა არანაირი ტიპის სერვისში ჩართული, რომელიც იყოს სახლში გამოკეტილი, ჯერ მოდის დღის ცენტრში, ეგუება გარემოს, ეგუება სხვადასხვა განსხვავებულ ბავშვებთან ურთიერთობას და შემდეგ გადადის კლასში. ანუ იდეალურ შემთხვევაში დღის ცენტრი უნდა განვიხილოთ როგორც დამხმარე მომსახურება იმისთვის, რომ ბავშვი იყოს სკოლაში, იყოს საზოგადოების ნაწილი და არ იყოს მხოლოდ გამოკეტილი. საუბარია ფაქტის სრულ ინკლუზიაზე. საუბარია სრულ ინკლუზიაზე. რა თქმა უნდა იქნებიან ბავშვები სამწუხაროდ, რომელთა სრული ინკლუზიის განხორციელება ძალიან რთული იქნება გარკვეული დროის პერიოდის განმავლობაში. ამიტომ ჩვენ გვჭირდება დღის ცენტრი როგორც გარდამავალი, როგორც დამხმარე საშუალება და ნაწილობრივ ინკლუზიაზეც ვართ თანახმა ამ ეტაპზე, ხო, ბავშვი გარკვეულ გაკვეთილებს და სადაც ის კარგად გდობს თავს და არის ჩართული ამ გაკვეთილში იყოს, დანარჩენ გაკვეთილების მაგივრად იყოს დღის ცენტრი, მაგრამ ეს შესაძლებელი ხდება მხოლოდ იმ შემთხვევაში, როდესაც დღის ცენტრი და სკოლა ერთ სივრცეში. დიახ, აბსოლუტურად გეთანხმებით, კაზრეთის შემთხვევა უნიკალურია იქიდან გამომდინარე, რომ სკოლასთან არსებობს. მაშინ შესაბამისად კითხვა მოდის, რამდენად როგორია მიმღეობა ბავშვების. ჩვენ ხომ მხოლოდ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ბავშვებზე ახლა არ საუბრობთ. როგორ მიიღეს ბავშვებმა ბენეფიციარები, მოდით ასე ვთქვათ. მოდით ვთქვათ ესე. ინკლუზიურ განათლებას უკვე საკმაოდ დიდი ისტორია აქვს საქართველოში. უკანასკნელი 15 წლის განმავლობაში ის ინერგება თავისი ხანძრუეზებით, თავისი წარმატებებით და წარუმატებლობებით. ამიტომ განსხვავებული ბავშვების ყოფნა სივრცეში ტიპიურ ბავშვებთან ერთად უკვე საკმაოდ მაღალი მიმღებლობა აქვს ამას. ის ბავშვებიც, რომლებიც დღეს ჩვენი ბენეფიციარები გახდებიან დღის ცენტრში,
უკვე დადიოდნენ სკოლაში რამოდენიმე გამონაკლისის გარდა, რომელიც ახლა მივიღებთ და ახლა დაიწყებენ. ისინი უკვე იყვნენ სკოლის ნაწილი. ეს უბრალოდ არის დამატებითი მომსახურება მათთვის, რომ მათი საგაკვეთილო პროცესი უკეთ წარიმართოს, რომ მათი კოგნიტური განვითარების სტიმულირება მოხდეს. თქვენ იცით, მასწავლებლები ხშირად ამბობენ, რომ კლასში ისედაც 30-35 ბავშვი მყავთ, როგორ დაუთმო დამატებითი დრომას, ვისაც როგორ უნდა დაუთმო და ასე შემდეგ. როდესაც შენ ყავს დამხმარე, რომელიც ამზადებს შენთვის სასწავლო მასალას, რომელიც გეხმარება შენ აწარმოეს პროცესი და უკვე საგაკვეთილო პროცესში გიადვილებს ამ ბავშვის ჩართვას, მაშინ გაცილებით უფრო მარტივია ამ დროის დათმობა. კარგით, მაშინ მაინტერესებს რა მდგომარეობაში მყოფი ბავშვები არიან, ანუ დიფერენციაცია ხდება თუ არა, იმიტომ რომ ჩვენ შეზღუდულ შესაძლებლობებს ვსაუბრობთ, სხვადასხვა მდგომარეობა განიხილება. ამ შემთხვევაში რა ხდება, დავუშვათ უსინათლოების, მენადაქვეითებული, ცერებრული დამბლა და დაუნის სინდრომი, აუტისტური სპექტრი, ყველა ერთად არის დღის ცენტრში. ყველა ერთად არის და ეს არის დღის ცენტრის, ასე ვთქვათ, ძალიან კარგი მონაპოვარი. იმ შემთხვევაში, როდესაც ბავშვები არიან განსხვავებული სხვადასხვა ტიპის პრობლემა აქვთ მათ და როდესაც დღის ცენტრს აქვს იმის ფინანსური შესაძლებლობა, რომ ყველასთვის უზრუნველყოს სპეციფიურად და ინდივიდუალურად მისთვის საჭირო მომსახურება, რასაც მე ვყვებოდი, რომ ანიკას შემთხვევაში რაც მოხდა, ბავშვს, რომელსაც სჭირდებოდა მობილობა ორიენტაცია, ყავს სპეციალისტი, ბავშვს, რომელსაც სჭირდებოდა ჟესტური ენის თარჯიმანი, იმიტომ რომ მას სმენის პრობლემა აქვს, მას დღეს ეს ყავს. ბავშვს, რომელსაც ექსპრესიული მეტყველების პრობლემა ყავს მეტყველების თერაპევტი, რომელიც მას ეხმარება. იმ ბავშვებს, რომელსაც არ აქვთ მეტყველება, ყავთ ალტერნატიული კომუნიკაციის სპეციალისტი. ეს არის გარკვეული მეთოდოლოგიები, როგორ დავამყაროთ ბავშვთან კომუნიკაცია მეტყველების გარეშე და ასე შემდეგ. ამ შემთხვევაში ყველას ერთად ყოფნა გამართლებული, იმიტომ რომ წარმოიდგინეთ შეზღუდულ შესაძლებლობაში კიდევ სეგრეგაცია, რომ მარტო ძალიან მძიმეები იყვნენ ერთად ფულბუქები ცალკე, არავითარ შემთხვევაში. თვითონ დღის ცენტრის აქტივობებიც არის დიფერენციალურად აწყობილი, დიფერენცირებულად აწყობილი ისე, რომ ყველა მიიღოს მონაწილეობა საკუთარი შესაძლებლობის ფარგლებში. თქვენ უნდა ნახოთ ჩვენი გასვლით ღონისძიებები, რომელიც არის ერთდროულად არის დიდი აურზაური და დიდი სიხარული. ჩვენ გვყავს ეტლით მოსარგებლე ბავშვები, გვყავს ხედველობის პრობლემების მქონე ბავშვები, გვყავს სმენის პრობლემების მქონე ბავშვები. ყოველი გასვლის წინ ჩვენ ვაკეთებთ რისკების შეფასებას, სირთულეების შეფასებას, რომელიც ჩვენ შეიძლება დაგხვდეს ველზე. რატომ? იმიტომ რომ არ არის ჩვენს ქვეყანაში ყველაფერი ადაპტირებული, ვერ წაიყვან ბავშვი ექსკურსიაზე თუ არ ხარ გარანტირებული, რომ მას დახვდება ადაპტირებული კაფე, ტუალეტი და ასე შემდეგ. ამიტომ ჩვენ ვაკეთებთ რისკების შეფასებას. ამის შემდეგ და საჭიროებების განსაზღვრას. ამის შემდეგ ჩვენ ვარჩევთ შესაბამის ადგილებს. მივდივართ და აბსოლუტურად ყველასთვის საკუთარი შესაძლებლობის ფარგლებში არის დაგეგმილი აქტივობა. ვის რა გაეხარდება, რა მოეწონება. ამიტომ დიახ, თქვენ კითხვაზე პასუხია, ყველა ტიპის შეზღუდვის მქონე ბავშვი არის ერთად დღის ცენტრში, ოღონდ მათთვის ინდივიდუალურად არის განსაზღვრული რეაბილიტაციო, სასწავლო და გასართობი პროგრამებიც კი. დიახ, ამ შემთხვევაში ძალიან მნიშვნელოვანია მულტიდისციპლინარული გუნდის მუშაობა. ქალბატონო ირინა, თქვენ ამის ძალიან დიდი გამოცდილება გაქვთ და მინდა მსმენელს ამაზე ვესაუბროთ. კი, მულტიდისციპლინარული გუნდი ნამდვილად მნიშვნელოვანია და მე კიდევ ვიტყვი, რომ აი ამ ეტაპზე მართლაც ამაყივა, რომ თვითონ ანიკას შიგნით არის უკვე ეს გუნდი შექმნილი და საკმაოდ მაღალკვალიფიციური და მრავალპროფილიანი სპეციალისტებისგან არის შემდგარი. ნუ იმაზე აღარ საუბრობთ, რომ ზოგადად სპეციალური განათლების პედაგოგები ყველა არის უმაღლესი განათლებით და გავლილი აქვს ძალიან ბევრი სატრენინგო კურსი კიდევ კვალიფიკაციის ამაღლებისთვის. არიან ფსიქოლოგები, ოკუპაციური თერაპევტები, სოციალური მუშაკი, ჩართულია რა თქმა უნდა მშობელი. ზოგ შემთხვევაში თავად შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ბავშვი მონაწილეობს თავისი кейსის განხილვაში და ასე შემდეგ. ანუ ეს ძალიან მნიშვნელოვანია. და ფიზიოთერაპევტიც კი ყავს, ანუ აი მართლაც აი ესეთ სიტუაცია გვაქვს ეხა, რომ ერთ სივრცეში მშობლისთვის ან მოყავს ბავშვი და ერთ სივრცეში იღებს მისთვის საჭირო ყველა სერვისი. ეს ძალიან მნიშვნელოვანია, მაგრამ კარგია, მაგრამ მაგ შიშები იმის, რომ
დამთავრდება პროექტი და რა იქნება. აი ეს და რა იქნება პროექტი რა დასრულდება. ნუ აი დღევანდელი გადმოსახედიდან რო ვთქვათ, რომ ხვალ პროექტი მთავრდებოდეს, მე მომიწევს გაშვება ამ სპეციალისტების. და ეს იქნება ყველაზე დიდი ტრამვა, კრახი, შოკი, არა მარტო პირადად ჩემთვის, ზოგადად ორგანიზაციისთვის, თითოეული ბავშვისთვის, ოჯახისთვის და ასე შემდეგ. ორი სიტყვით მინდა მიმღებლობაზე ვისაუბრო. აუცილებლად. ყველაზე კარგად მიმღებლობა არის რეგიონში. რეგიონი მაინც არის პატარა დასახლება, ყველას იცნობს, ასე ვთქვათ, და შეჩეულები არიან, რომ ერთად არიან მაინც და იცნობენ, ანუ რეგიონში ეს უფრო ნაკლები პრობლემა, ვიდრე ჯერ კიდევ დედაქალაქში სამწუხაროდ. აუცილებლად უნდა ჩავერთო გარკვეული სტერეოტიპები, ჩვენ უნდა დავამსხვრიოთ ახლა ამ წუთას, თითქოს და რეგიონში მიმღეობა ნაკლებია. თქვენ ახლა ამსხვრიოთ სტერეოტიპს და აბსოლუტურად განსხვავებულ რამეს ამბობთ. პირიქით რეგიონში მიმღეობა ძალიან კარგია. დიახ. ნამდვილად ასეა, ნამდვილად ეს არ არის სუბიექტური მოსაზრება, ეს არის ობიექტური, იმიტომ რომ ჩვენ სანამ კაზრეთში შევარჩევდით, რამდენიმე რეგიონში ქონდა შეხვედრები და მიმღებლობის საკითხი ყველგან რეგიონში იყო თანაბრად. დიახ. კარგით, თქვენ ბრძანეთ ასეთი რამ, რომ პროექტი თუ დასრულდება, მერე შესაძლებელია მოხდეს კრახი. რასაკვირველია, იმიტომ რომ ამოსავალი წერტილი რა არის დღის ცენტრების, რომ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ბავშვები იყვნენ კარგად საზოგადოების სრულფასოვან წევრებად ჩამოყალიბდნენ და მათ ჰქონდათ სრულფასოვანი ცხოვრება. რა უნდა გავაკეთოთ მაშინ იმისთვის, რა არის საჭირო, რომ მსგავსი პროექტები არ დასრულდეს? ანუ აქ უკვე საუბარია რასაკვირველია სახელმწიფო სტრუქტურების ჩართულობაზე, თვითონ ალბათ დონორ ორგანიზაციებზე, კერძო სექტორზე, აი ყველაფერზე მინდა რომ აქცენტი გავაკეთოთ. კაზრეთის მაგალითზე მინდა გითხრათ ისევე კერძო სექტორის ჩართულობა, რადგან ახსენეთ, ჩვენ როცა ქონდა ოფიციალური წარდგენა დღის ცენტრის, ყავდა რეგიონის როგორც მუნიციპალიტეტის, ასევე ბიზნესის წარმომადგენლები. კაზრეთის დღის ცენტრი ჯერ არ არის, ანუ ის ბავშვები ჯერ არ არიან ვაუჩერების მიმღებები, ანუ არ არის სახელმწიფო პროგრამის ფარგლებში, ჩვენი პროგრამა მათ კვებას არ ითვალისწინებს. და მინდა გითხრათ, რომ პირველივე დღეს ბიზნესის წარმომადგენელმა აღნიშნა, რომ ისინი იღებენ კვებას თავის თავზე და მეცაც გეტყვით მოითხოვეს რაციონი, ანუ რა გვინდა რომ გქონდეთ მათ. დიდი მადლობა მათ, ჩვენ ამ თემაზე საუბარს რეკლამის შემდეგ განვაგრძობთ, ასე რომ დაგველოდეთ. ფართომასშტაბიანი სოციალური რადიო პროექტი იმედზე. ნინო მეუნარგიასთან ერთად. ჩვენ აქ ვართ. მოგესალმებით, მე დაგიბრუნდით სტუმრებთან ერთად. დღეს ჩემი გადაცემის სტუმრები არიან ასოციაცია ანიკას დამფუძნებელი დირექტორი-ირინა ინასარიძე, ორგანიზაცია გადავარჩინოთ ბავშვები საქართველოს ინკლუზიური და ადრეული განათლების ექსპერტი, პროექტის მენეჯერი ანა ლაღიძე. აქვე გეტყვით, რომ დაბა კაზრეთში შეზღუდული შესაძლებლობების მქონე ბავშვთა დღის ცენტრი გაიხსნა. ჩვენ გადაცემის პირველ ნაწილში დღის ცენტრების მნიშვნელობაზე, კონკრეტულად კაზრეთის დღის ცენტრზე და ზოგადად ამ თემებზე ვისაუბრეთ, თუ რამდენად მნიშვნელოვანია დღის ცენტრების არსებობა, როგორც შეზღუდული შესაძლებლობების მქონე ბავშვებისთვის, ასევე მათი მშობლებისთვის. ძალიან ბევრი კითხვის ნიშანია, რასაკვირველია. მნიშვნელოვანია დამეთანხმებით ქალბატონებო იმაში, სახელმწიფოს როლი უდიდესია, კერძო სექტორის ჩართულობა და ქალბატონო-ირინა, ჩვენ ძალიან საინტერესო თემაზე შევჩერდით. ანუ როდესაც საუბრობთ რეაბილიტაცია, აბილიტაციის პროგრამის გაძლიერებაზე, ზოგადად დღის ცენტრის არსებობაზე, რასაკვირველია, კერძო სექტორი ეს არის ერთ-ერთი სეგმენტი, რომლის დახმარება და თანადგომა არის უმნიშვნელოვანესი. ამასობაში მსმენელს ვეთქვი, ღია ეთერის ტელეფონები ჩართულია 292 11 88 292 11 99 შეგვიძლიათ დაგვირეკოთ. ქალბატონო-ირინა, მინდა ბიზნეს სექტორზე და მათ ჩართულობაზე ვისაუბროთ. მე ვთქვი, რომ ბიზნეს სექტორის წარმომადგენლიც იყო მოწვეული. სამწუხაროდ ვერ დავასახელებ და დიდი მადლობა მათ. დიდი მადლობა მათ დღის ცენტრის პრეზენტაციაზე, მაგრამ აქვე გავაკეთებ ესეთ კომენტარს, რომ ანუ ბიზნესი როცა მოვიდა, მაშინვე არ თქვა, რომ მე ამას გავაკეთებ. მან დაათვალიერა, მოისმინა რა არისთვის, როგორ იქნებოდა და მხოლოდ მაშინ თქვა, რომ მე მივიღებ მონაწილეობას. ანუ ბიზნესის ჩართულობა მნიშვნელოვანია, მაგრამ ჩვენ უნდა დავანახოთ ზუსტად დეტალურად, რას ვაკეთებთ, საჭიროება და მისი როლი რამდენად მნიშვნელოვანია და ამ შემთხვევაში ჩვენ მე ვიტყოდი ჯერჯერობით გაგვიმართლა, იმიტომ რომ
თბილისში ძალიან მწირია ასეთი შემთხვევები და როცა რეგიონში ხდება ეს ძალიან მნიშვნელოვანია რეგიონში ალბათ კიდევ უფრო მწირი იქნება და ძალიან მნიშვნელოვანია ასევე მუნიციპალიტეტის ჩართულობაც უმნიშვნელოვანესია და გეგმავთ რომ მომავალში განვითარდება თანამშრომლობა ჯერჯერობით სულ ახალია თუმცა იყვნენ მუნიციპალიტეტის როგორც საკრებულოს ასევე გამგეობის წარმომადგენლებიც და ისინიც გაეცნენ ასევე განათლების სისტემის წარმომადგენლები და ვფიქრობ რომ ალბათ განვითარდება უფრო კარგი თანამშრომლობა და რაღაცნაირად აი კაზრეთში მაინც არ გვექნება შიში რომ პროექტი რო დამთავრდება მერე რა ნახოთ კარგით და ისმის ყოველთვის ეკითხვა პროექტი რო დამთავრდება მერე რა ვშვებით და ქალბატონო ანა რა საკურველია უმნიშვნელოვანია ეს სახელმწიფოს ჩართულობა სახელმწიფოს როლი და თქვენი კომენტარი ამასთან დაკავშირებით სახელმწიფოს როლი არის ძალიან მნიშვნელოვანი მაგრამ უნდა გითხრათ რომ ეს არ არის ერთი უწყების გადასაწყვეტი კაზრეთის მოდელი ეგრეთ წოდებული, რომელსაც ჩვენ ვეძახით კაზრეთის მოდელს, რომელიც გვინდა რომ ეს მოდელი მერე გავაცნოთ სულ ყველას, გულისხმობს იმას, რომ კონკრეტული ბავშვების მომსახურებაში ჩართულია ყველა უწყება თავისი პასუხისმგებლობის კუთხით. მუნიციპალიტეტი უზრუნველყოფს ბაზისურ მომსახურებას, ეს იქნება სივრცის გათბობა, თუ ეს იქნება ტრანსპორტით მომსახურება, შესაძლებელია მუნიციპალიტეტმა ეს უზრუნველყოს. განათლების უწყება უზრუნველყოფს ბავშვების ჩართულობას საგანმანათლებლო სისტემაში და მათ განათლებას. ჯანდაცვა უზრუნველყოფს რეაბილიტაციის სერვისს. მხოლოდ ასეთ შემთხვევაში, როდესაც ფუნქციები არის გადანაწილებული მიზნობრივად და ყველა ერთ კალათაში აწყობს, ასე ვთქვათ, თავის ღვაწლს, მაშინ გახდება შესაძლებელი, რომ მივაღწიოთ შედეგს, იმიტომ რომ არ ეყოფა მხოლოდ ჯანდაცვის სისტემის არანაირი ბიუჯეტის არანაირი სდა ვერ გაწყვეტება იმ პრობლემებს, რომელიც დღეს დგას შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ბავშვების წინაშე. მხოლოდ ერთობლივი თანადაფინანსებით თქვენ ბიზნესი ახსენეთ. ბიზნესი იყო აქ ლაპარაკი. ბიზნესი უმნიშვნელოვანესი სეგმენტია, რომლის სოციალური პასუხისმგებლობა, რომელსაც გაზრდა უნდა, რომელსაც მეცადინეობა ჭირდება და ასევე ბუნებრივია ჭირდება საკანონმდებლო ცვლილებები. თუ ბიზნეს ექნა გარკვეული შეღავათები, იმით რომ იგი ეხმარება ისევ სახელმწიფომდე მივდივართ. რა თქმა უნდა, სახელმწიფო ამ შემთხვევაში არის პოლიტიკის გამსაზღვრელი და იმ ძირითადი მიმართულებების გამსაზღვრელი, რომლებიც ხელს უწყობს ამ სფეროს განვითარებას, იმიტომ რომ ჩვენ დეკლარირებულად ძალიან ბევრი კონვენციის ხელმომწერდი ვართ. კი ბატონო. ჩვენ გვაქვს დეკლარირებული, რომ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირები და ბავშვები არიან ჩვენი განსაკუთრებული ზრუნვის საგანი. ოღონდ იმის გარეშე თუ არ შევთანხმდით ვინ რას და როგორ ვაკეთებთ, მაშინ ეს იქნება ძალიან რთული. პროექტის თვალსაზრისით, როგორც რომ ასე ვთქვათ, ამ შემთხვევაში დონორი ორგანიზაციის თვალსაზრისით, მინდა გითხრათ, რომ იმისთვის, რომ რასაც ირინა ამბობს, რომ არ ჩამოიშალოს ის მიღწევები, რომელიც დღეს არის, ჩვენ ძალიან ვცდილობთ, რომ გავზარდოთ თვითონ ანიკას რესურსი, როგორც ადამიანური, ასევე ორგანიზაციული. ამ მხრივ ძალიან ბევრი ტრენინგი, ასე ვთქვათ, ძალიან ბევრი გაკვეთილი ჩაუტარდა ანიკას, იმისთვის რომ ორგანიზაციულად გაძლიერდეს და ასევე მისი თანამშრომლები გაძლიერდნენ. ანუ პროექტი დამთავრდება, მაგრამ ანიკას თანამშრომლები იქნებიან გაცილებით უფრო მაღალ საფეხურზე პროფესიული განვითარების თვალსაზრისით, ვიდრე იყვნენ პროექტის დაწყებამდე. კარგით, როდესაც საუბრობთ დღის ცენტრებზე, რა საკურველია, ბენეფიციარები მოიაზრებიან 18 წლამდე. და ხომ მართალი ვარ? არა, არსებობს 18 პლუსი. 18 პლუსით, კარგი, დღის ცენტრი, მაგრამ ძალიან მცირე რაოდენობით და იმიტომ რომ ძირითადი კითხვა და ყველაზე მტკივნეული საკითხი არის ის 18 წლის მერე რას ვაკეთებთ? სად მიდიან ეს ბავშვები? ქალბატონო ირინა, სად მიდიან, რას ვაკეთებთ და რა უნდა გავაკეთოთ? ხო, მოდი ჯერ ვთქვათ, რომ ის ბავშვები, რომლებიც ოჯახებში იზრდებიან 18 წლის შემდეგ მე ვიტყოდი, რომ ერთადერთი არის დღის ცენტრი. დღის ცენტრში 18 პლუსისთვის სახელმწიფოზე კვოტები, ანუ რამდენ ბავშვზე გასცემს ვაუჩერს და რამდენი 18 პლუსზე. 18 პლუსი ნაკლებია ვიდრე ბავშვის, რა თქმა უნდა. და ყოველთვის არის რიგი მომლოდინეების, რომ ეს ახალგაზრდები როდის მიიღებენ ვაუჩერს, რომ დაიწყონ ერთადერთი სერვისია დღის ცენტრის სერვისი.
სოციალურ სერვისებთან დაკავშირებით, მაგრამ აქაც ვიტყვი ანიკა რას აკეთებს ამ მიმართულებით, ხო? გარდა იმისა, რომ გვაქვს დღის ცენტრი 18+-ზევით ახალგაზრდებისთვის, ჩვენ ეხლა სულ ახალი პროექტია და ჯერ პილოტ რეჟიმში მიდის პერსონალური ასისტენტების პროგრამა, ჩვენ მოვამზადეთ 8 პერსონალური ასისტენტი, მათ გაიარეს ძალიან კარგი ტრენინგ კურსი და უკვე არიან ველზე გასულები და უწევენ ასისტირებას მოთხოვნის შესაბამისად, ანუ შემოდის განაცხადებით და ხდება გრაფიკი და უწევენ ასისტირებას. მინდა გითხრათ, რომ ჯერჯერობით ყველა მშობელი თუ თავად შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირი არის ძალიან კმაყოფილი. მინდა გითხრათ, რომ აი ეს დასრულები, როცა აკეთებენ განაცხადს პერსონალურ ასისტირებაზე, ძალიან მიხარია, რომ მათი მოთხოვნა არის ასისტირება გასულით გარეთ გამოცვლის პერიოდში, მათ უნდა სტუმრად წასვლათ და დახმარება ამ პერიოდში, რომ არ სთხოვონ დედას დახმარება, რომ არ სთხოვონ დას ან ძმას და ასე შემდეგ. უნდათ ღამის კლუბებში წასვლა, უნდათ კინოებში და ყველგან. აი ეს ძალიან მნიშვნელოვანია და აქ იკვეთება, წარმოიდგინეთ, რამხელა პრობლემა დგას და რამხელა დეფიციტი ამ ახალგაზრდებისთვის მსგავს ღონისძიებებში მონაწილეობის. ეს პროგრამა გრანტის ფარგლებში ასევე იანვარში დასრულდება და ვფიქრობთ, რომ რამენაირად ან მუნიციპალიტეტი ან თუნდაც სახელმწიფოს იმედი ამ ეტაპზე არ მაქვს, მაგრამ მუნიციპალიტეტი მაინც აიღებს თავის თავზე. მეორე პროგრამა, რაც ძალიან კარგად ებმის და ეს უკვე მესამე წელია მიმდინარეობს, ეს არის შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ადამიანების დასაქმების პროგრამა. და ეს პროგრამა ძალიან მჭიდრო კავშირშია შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირების დღის ცენტრთან. სულ ეხლა ხანს ქონდა შემოთავაზება ერთ-ერთი ძალიან კარგი კომპანიისგან, რომ უკვე ჩვენ დღის ცენტრის 2 ახალგაზრდას პირველ ეტაპზე დახმარებით, უკვე პერსონალური და ასისტენტების დახმარებით და ეგრეთ წოდებული ჯობ კოუჩერების დახმარებით, ხოლო შემდეგ უკვე მუდმივად დასაქმდებიან და ეს ჩვენთვის ძალიან დიდი მიღწევა, იმიტომ რომ დღის ცენტრის და ამორიცხვა და უკვე გაშვება ღია ბაზარზე, მე ვფიქრობ, რომ აი ამ ჩვენი დღის ცენტრის ძალიან დიდი წარმატება, მაგრამ რომ არა ეს დამხმარე დამატებითი სერვისები, ნამდვილად დღის ცენტრი იქნებოდა და არის ბევრი დღის ცენტრი ისეთი, რომ წლობით მუდმივად არიან მხოლოდ დღის ცენტრში და ესე ვთქვათ, შედის 18 წლის და ბერდება დღის ცენტრში. ასეთი სამწუხაროდ შემთხვევები არსებობს და პერსპექტივაც ასეთია, არ ჩანს სხვა ალტერნატივა და ეს ძალიან რთულია. რაც შეეხება ის ბავშვები, რომლებიც საკუთარ ოჯახებში, ბიოლოგიურ ოჯახებში არ იმყოფებიან და დაიხურა ბავშვთა ინსტიტუციები და მოხვდნენ შვილობილობაში, გავიდნენ 18 წლის რო ხდება ეს ადამიანი, ისე უბრუნდება ინსტიტუციას. სამწუხარო ფაქტია, მაგრამ ასია. მაგრამ გამოსავალი ალბათ ყოველთვის მოიძებნება საჭიროა მუშაობა და რასაკვირველია. მე სულ ვფიქრობ. კანონმდებლობის შეცვლა. ჩემი შვილიც არის უკვე 18+, ხო? და ის სულ ვფიქრობ, რომ რა იქნება, ვთქვათ, მე რო დავბერდები, კარგი, არ ვიტყვი რომ მოვკვდები, ხო? ამაზე მე მგონი ყველა დედა ფიქრობს და მშობელი ვისაც შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ბავშვი ყავს, კარგია, რომ ბევრი აქტიური მშობელი ვფიქრობთ და აი ეს ჩვენი ფიქრი ეხმარება სხვა მშობლებსაც, რომ რაღაცა იქნება, თუნდაც ეს დღის ცენტრების დაწყებულია მშობელთა ორგანიზაციების აქტიურობით და ჯერჯერობით ერთადერთია, მაგრამ ვფიქრობთ, რომ გამრავალფეროვანია. და მოდით ვთქვათ, რომ სახელმწიფოც გააქტიურა არასამთავრობო ორგანიზაციებმა მიმართულებით და თავად მშობლებმა ძალიან დიდი როლი მიუძღვით არასამთავრობო ორგანიზაციებმა. საქართველოს პრაქტიკა ეს მსოფლიოში ასე ზოგადად ვთქვათ, მაშინ არაერთ ქვეყანაში შეშმო ბავშვების ცხოვრება თავად მშობლებმა შეცვალეს. ისევ ბავშვებს ვუბრუნდები და დირექტორი-ირინა არის ისეთი მოდით ვთქვათ დიაგნოზები, მძიმე დიაგნოზები, როდესაც მშობლებს არ შეუძლია თუნდაც დღის ცენტრშიც ბავშვის მიყვანა. ამ შემთხვევაში არსებობს შინმომსახურების პროგრამა და ჩართული ხართ თუ არა? ხო, შინმომსახურების პროგრამა არსებობს, თუმცა ანიკა ამას არ ახორციელებს. ასევე დღის ცენტრებიდან არსებობს ბავშვების შემთხვევაში მძიმე და ღრმა შეზღუდვის მქონე ბავშვების დღის ცენტრი და იქ სულ 40 ბავშვზეა გათვალისწინებული. და არსებობს, ჩვეულებრივი, რომელიც ჩვენ გვაქვს მაგალითად. ჩვენ ასევე არ გვაქვს მძიმე და ღრმა შეზღუდვის მქონე
ბავშვების დღის ცენტრი დაფინანსებაშიც არის განსხვავება, ვთქვათ, თუ სახელმწიფო დღეს ერთი ბავშვის დღიურ ხარჯს გამოყოფს 11 ლარი, აღარ არის პრინციპში თვეზე გადავიდა 230 ლარს თვეში, თუ არ გააცდინა, ეს არ არის, რა თქმა უნდა, 230 ლარი. 18 ლარია დღეში მძიმე და ღრმა შეზღუდვის შემთხვევაში, მაგრამ მე ვერ ვიტყვი, რომ 18 ლარი არის ის თანხა, რომლითაც შეიძლება რაც ჭირდება ყველაფერი გაუკეთო. ასევე არის შინმომსახურების პროგრამა, სახელმწიფო პროგრამა ესეც და არის ბინაზე მოვლის და ადრეული. ხო, რამდენიმე პროგრამა არის ბავშვებისთვის 18 წლამდე. კარგით, ისევ მინდა სამწუხაროდ ძალიან ცოტა დრო დაგვრჩა და კაზრეთს დაუბრუნდე. თქვენ ბრძანეთ, რომ კაზრეთი უნიკალურია იმით, რომ სწორედ სკოლასთან ერთად არის გახსნილი. ანუ ახალი გახსნილია, რამდენიმე თვეა, ხო თუ ერთი თვე რაც დაიწყო ფუნქციონირება. ჩვენ 3 თვე ვმუშაობთ ამ მიმართულებით და აი აქ ბავშვები წელს სასწავლო წლის დაწყებასთან ერთად შევიდნენ სკოლაში და დღის ცენტრში. კარგით და მაინტერესებს ანუ ასაკობრივი ზღვარი თუ არსებობს რა ასაკამდე და შემდეგ მომავალი როგორი ამ ბავშვების. კეთილი, გამოგიტყდებით, რომ რადგან ჩვენ ამ ეტაპზე არ ვართ სახელმწიფო დაფინანსებაზე და რომელიც ვაუჩერი გულისხმობს 6-დან 18 წლამდე შეზღუდული შესაძლებლობის მქონე სტატუსის მქონე ბავშვების დაფინანსებას, ჩვენ გვაქვს შესაძლებლობა დღის ცენტრში მივიღოთ პატარა ასაკის ბავშვები 5 და 4 წლის. რატო არის ეს არაჩვეულებრივად მნიშვნელოვანი? ისევ კაზრეთის კონტექსტიდან გამომდინარე, თქვენ იცით, რომ რეგიონში ეთნიკური უმცირესობები დასახლებული ეს რეგიონი. ძალიან ბევრი ბავშვი სამწუხაროდ და საუბედუროდ მე-4, მე-5 კლასისთვის იღებს საგანმანათლებლო საჭიროების მქონე სტატუსს, მხოლოდ იმიტომ, რომ მათი მშობლიური ენა არ არის ქართული. ან მშობლების დიდი სურვილია, რომ ბავშვი სწავლობდეს ქართულ ენაზე, პირველ კლასში მოყავთ, მაგრამ ბავშვმა ამ ასაკისთვის არ იცის არც მშობლიურ ენაზე მეტყველებს გამართულად და ნუ ქართული ხო საერთოდ მისთვის ჩინური. ამიტომ ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ პრევენციის მიზნით, რომ ბავშვებს არ შეექმნათ შემდგომში პრობლემები და ისინი არ განვიხილოთ როგორც სპეციალური საგანმანათლებლო საჭიროებების მქონე, დავიწყოთ 5 წლიდან, მივიღოთ ბავშვები ცენტრში 5 წლიდან, ვისაც ამის საჭიროება და სურვილი აქვს და დავეხმაროთ მათ, ასე ვთქვათ, გაძლიერებული ქართულის ბილინგური სწავლებით. ანუ ეს არის მეთოდოლოგია, რომელიც გულისხმობს, რომ საკუთარი ენის გაძლიერებას და ქართულის გაძლიერებას სწავლებას, რათა ავაცილოთ ისინი შემდგომში მქონებრივი განვითარების ჩამორჩენას შემიძლია ვთქვა. ეს ერთი. ამიტომ ჩვენი ცენტრი იქნება 5 წლიდან და 18 წლის ჩათვლით ბავშვების. ბატონო, ძალიან დიდი მადლობა აი ესეთი საინტერესო საუბრისთვის, აი ესეთი კარგი საქმისთვის, იმიტომ რომ ისევ და ისევ მინდა აღნიშნო, როდესაც საუბარია რეგიონზე და როდესაც რეგიონში იხსნება მსგავსი ტიპის დღის ცენტრი, ეს არის ზოგადად წინ გადადგმული ნაბიჯი და შეგვიძლია ვთქვათ, რომ კაზრეთი ეს უნიკალურია და კარგი მაგალითია და კარგი იქნება თუ მსგავსი დღის ცენტრები გაიხსნება და რასაკვირველია ჩვენ იმაზეც ვისაუბრეთ, რომ მნიშვნელოვანია სახელმწიფოს ჩართულობა, რაც შეეხება კერძო სექტორს, ეს არის კეთილინება, მაგრამ თავარია კერძო სექტორს დავანახოთ საჭიროება და ვფიქრობ, რომ ამის მზაობა არის. დიდი მადლობა, მე გისურვებ წარმატებებს, მსმენელს შევახსენებთ, ჩემი გადაცემის სტუმრები იყვნენ ასოციაცია ანიკას დამფუძნებელი დირექტორი-ირინა ინასარიძე, ორგანიზაცია გადავარჩინოთ ბავშვების საქართველოს ინკლუზიური და ადრეული განათლების ექსპერტი, პროექტის მენეჯერი ლაღიძე და ისევ და ისევ აღნიშნავ, რომ დაბა კაზრეთში შეზღუდული შესაძლებლობების მქონე ბავშვთა დღის ცენტრი გაიხსნა. მადლობა, გისურვებ წარმატებებს, ასევე მინდა მოგილოცოთ ვალინდელი დღე თბილისობას ვზეიმობთ ყველა. დიდი მადლობა. გისურვებთ ყოველივე საუკეთესოს წარმატებას და რასაკვირველია სასიამოვნო შაბათ-კვირის გატარებას. მადლობა დროებით შეხვედრამდე. მე აუცილებლად ჩამოვალ კაზრეთში და მგონია რომ იმედი ძალიან გაგვეხარდება. სიამოვნებით ნახავ ამ ყველაფერს და რაღაც გარკვეული პერიოდის შემდეგ ჩვენ ისე ვისაუბრებთ ამ თემაზე. მადლობა დროებით ნახვამდის. უყურებთ, მაგრამ ვერ ვხედავთ. ვამჩნევთ, მაგრამ ვერ იდებით. ვპირდებით, მაგრამ გვავიწყდება. დროა შევიცვალოთ მენტალობა. დროა გავიგოთ მათზე მეტი და ვუთხრათ, ჩვენ აქ ვართ. ფართომასშტაბიანი სოციალური რადიო პროექტი იმედზე. ნინო მეუნარგიასთან ერთად. ჩვენ აქ ვართ.